Lisasaksi, Turame Şehizliboda da, Turame Aris, Tituli Mobo Mulya, Kemi Yazrit, Teti Ücülesi Sporçmeli İkneba, Tuli Yahla Şüli, Muşure Bitaviz, Hüte Bitru, Çamodi, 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 Veritsiz, Paktura Veritsiz, Çamoyiz, Hans Borcu, Şekrebazı ya, Hanşeci bizi ya, Koyla Esmedilebi, Titkmiş, Mugavle Şobari, Sakartoloşu Mobo Mulya, Öveli Tasiye, Sarıstap, Öveli Medali, Dediğime de bir bakma, sakat olursa sakheriz. Ավღანე რუსთავი. დააგზელა ვარჯიშ თბილისში და მყავდა ყოველთვის, ყოველ დღე. 3 წლის განმავლობაში სამთავისით 10 წლის იყო დავიყვანე. ნელაზე აიწყო ეწყო. ნელა უკვე მივაღწია თიმას რომ დღეს ოლიმპიადაზე არის წასული. ვარჯიშიდან რომ მოდიოდი გზაზე მანქანაში ეძინებოდა ხოლმე. ეს დაღლილი იღლებოდა რა თქმა უნდა ვარჯიშს. ისე რომ არ ხელი ჩაიქრია რომ არ მინდა ვიზია და რაღაც არაფერი იქით. თვითონ იყო მომდომებული და ამიტომ ახლა ეს ყველაფერი. Хайто гошобаши ძალიან ცელქი იყოს. არიამლი პარტელიანი, ძიდოისტია, თან კაპიტანი, ყოველთვის უყურებდა იმის შეჭიფს. და სულ რაღაცა ჩანაწერებს აკეთებდა რაღაც თავისთვის და ერთი ჩანაწერი ნახე ასეთი რომ ეგრეს რომ მომიდე როგორც ვარლამი ისეთი რომ გავხდებიო. ამ სიტყვებით ეწერა. ერთოს იმდენად უყვარს საქართველო, იმდენად უყვარს ვენტეხი, ყველა წარმატებას უძღვნის საქართველოს შანეც, მის ოჯახს და ახლობლებს.